მოგესალმებით, მოგესალმებით 200,000 კაცს მინდა მივესალმო ის 200,000 კაცი, რომელიც ჩვენ გვერდით არის დღეს. თქვენი დამსახურებაა, რომ 200,000 გამომწერზე ავედით და რა თქმა უნდა, დღეს თქვენ იხილავთ განსხვავებულ და გამორჩეულ ტესტ-დრაივს. და განსხვავებულ და გამორჩეულ ტესტ-დრაივს ვიმთავაზობთ ხოლმე, რა თქმა უნდა, აჭარაბეთი. იმიტომ რომ აჭარაბეთი არის ჩვენი გენერალური წარმოდგენი ამ განსხვავებული ვიდეოების. დღევანდელ ტესტ-დრაივში თქვენ ნახავთ ძალიან განსხვავებულ მანქანას. ეს ის მანქანა არ არის, უბრალოდ რომ გაიღვიძებ და მოგინდება ყიდვა, ვერ იყიდი. ეს ის მანქანა არ არის, რომელიც ყოველ დღე შეგხვდება. ამ მანქანის სახელი არის გიორგი მარგიანი. არ დაიგნეთ, გიორგი მარგიანი. მაკვალბას მე რეაგირებ. ეხლა შეგვიძლია უკვე იმ ლამას კადრებზე გადავიდეთ, რომელსაც თქვენ ეუბნებით. ერთი სახელი მინდა დაიმახსოვრთ, Let's Move Now. ეს არის აპლიკაცია, ეს არის თამაში, რომელიც შეგიძლიათ გადმოიწეროთ და დარეგისტრირდეთ. მოდი, უფრო მარტივად აგიხსნით, თუ რას ემსახურება ეს ყველაფერი. თქვენ შეგიძლიათ ეს თამაში გადმოიწეროთ სრულად უფასოდ და უფასოდ გაერთოთ. ეს არის კიბერ სპორტის ახალი მიმდინარეობა და შეგიძლიათ ფასიანი ვერსია გადმოიწეროთ, სადაც თქვენ თანხის გამომუშავება შეგიძლიათ. როდესაც თქვენ გაიმარჯვებთ და იმ ლოკაციაზე მიხვალთ, რომელსაც თამაში ამოგიგდებთ ხოლმე, მან გიგროვდება ქულები და ქულების მერე თქვენ უკვე შეგიძლიათ თანხა გამოიმუშაოთ. ან შეგიძლიათ თანხა გამოიმუშაოთ და გამდიდრდეთ ცოტათ იმაის, ან უბრალოდ უფასოდ გაერთოთ. თქვენ შეგიძლიათ ეგ ლინკი ნახოთ ჩვენ აღწერაში, გადახვიდეთ ჩვენი პრომოკოდით უხეში და რა თქმა უნდა უხეშის კლანში იქნებით გაწევრიანებული. ფასიან ვერსიას დააყენოთ, უფასო ვერსიას ჩვენთვის ყველა user მნიშვნელოვანია. ამიტომ დაესიეთ ამ ლინკს და გადადით. ხოლო რაც შეეხება დღევანდელ სტუმარს, ჩვენ მანქანას. ეს იმდენად განსხვავებული მანქანაა, რომ დღეს განსხვავებულ ტესტ-დრაივი უნდა შემოგთავაზოთ. განსხვავებულ ტესტ-დრაივში გულისხმობ იმას, რომ დღეს მანქანის გაცნობა იქნება. პირველი რაც შემიძლია გითხრათ, ეს არის ზილი და ნავიგატორის ნაზავი. თავი დამიდა ნაიტვინი უკვე დუხს, ვერ ხვდები საიდან დაიწყო ეს ტესტ-დრაივი. იმდენი მოსაყოლია და იმდენი განსხვავებული დეტალია ამ მანქანას. ამიტომ აქ დიდი დრო არ გვაქვს, იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა. უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელია აქ რამის გადაღება. ეს შეუძლებელია. უნდა გავიპაროთ აქედან, თან მე დავლაგდები თუ საიდან უნდა დაიწყო ამ მანქანის განხილვა და მერე უკვე სრულფასოვან ტესტ-დრაივს შემოგთავაზებ. ამ მანქანის ტარების შეგრძნებებზე მერე მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ ეგ ცალკე მოსაყვალია. ნუ სტანდარტულად მოდი დიზაინს გავყვეთ. აქ ეხა გამოვეცალოთ ყველას, ხალხს გამოვეცალოთ. უცებ მინდა მოვასწრო აქ ლაპარაკი, სანამ აქაც მოვარდა ყველა სურათების გადასაღებაც და რა კითხვით რა მანქანაა, რა მანქანაა. ეს არის ზილი, ანუ ზედა მხარე, რასაც უყურებთ კაბინას. ეს არის ზილი მოდელი 120, რომელიც დადგმული არის ნავიგატორზე.
Lincoln Navigator-ზე. Მთლიანი ქვედა ბაზა არის Lincoln Navigator-ი. მაგ დეტალებზე მე ცალკე მოგიყვებით. ეხა ვიზუალს მინდა გავყვეთ, იმიტომ პირველი არის ვიზუალი ამ მანქანის. ეს მანქანა ქალაქში დადის, აი გულ გრილს არ ვიძახი, კისრებს ამტროს ხალხს, აი კისრები ტყდებათ უბრალოდ და სადმე თუ გაჩერდის, აი ქალაქში სადმე თუ გაჩერდის, всё, ერთი ნახევარი საათი დაკარგული გავს მარტო კითხვის უნდა გასცე პასუხი. ძალიან რთულია ესეთი უნიკალური მანქანის სიარული ჩვენ ქალაქში. მოდი, დავიწყოთ პირდაპირ უკვე ამ მანქანაზე საუბრით. ზილი რა არის? აი ზილი არის სატვირთო, ჩვეულებრივი სატვირთო არის. რომელიც გამოიყენება როგორც სპეცტექნიკა. ეს არის საბჭოთა კავშირის დროინდელი ავტომობილი და არის ძალიან ძველი. ზილის ისტორია დარწმუნებულია, არავის არ აინტერესებს, მაგრამ წარმოდგენაში მაინც თუ ქონდათ, რომ ზილისგან შეიძლება ეს გამოსულიყო. აი ყველას გონია ამერიკული პიკაპი, ძველი რაღაცა Ford-ი ან Chevy ან რაღაცა ეგეთი 8 ცილინდრიანი, იმიტომ რომ ახაც 8 ცილინდრიანი და ისე სასიამოვნოდ გუგუნებს, რომ დადიხარ, ну, არ ვიცი, ყურგაზმი არის პირდაპირ ეს მანქანა. კაბინა წინა მხარე უფრო გავს ზილს, იმიტომ რომ დატოვებულია და შენარჩუნებულია თავისი პირვანდელი სახე. სარკეებიც კი გადაკეთებულია, ეს ლამაზი თავისი. სატვირთო არის, დასტენსილი სატვირთოა, მიწაზეა გათხრაშილი, რა ძალიან ლამაზია. კაპოტზეც ხელი არის დანადები, დანადებს გულისხმობ იმას, რომ ეს ზილის კაპოტები იხსნება წინიდან უკან, ანუ შუშის მხარეს გადადის, აქ შეცვლია და პირიქით იხსნება, რა ძალიან საინტერესოა, ლამაზი და ეფექტური. წინა მხარეს აი ეს გამყოფი კანტი რომელიც არის, მაგის ქვევით არის გადაკეთებული, გადაკეთებულში გულისხმობ პატრონის დიზაინით, ანუ ხედვა რაც ჰქონდა პატრონს, ის გააკეთა. ზედა მხარე უკვე, ანუ ეს ადგილი არის შენარჩუნებული თავისი. საინტერესო არის ის, რომ შეიძლება რაღაც ხედვა ქონდეს, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში გამოდიოდეს, ну, ცუდი, ცუს იმას გულისხმობ, რომ რაღაც რო წარმოგვიდგენია, ყოველთვის ისე არ ხდება ხოლმე და არ არის ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც შენი დიზაინი ამართლებს და გამოდის ესეთი ეფექტური, რაც აი არ ვიცი, უღრმესი მადლობა, რომ აი 200,000 ავედით და ეს მანქანა გვათხოვა, რომ გადაგვეყო. აი ამაზე მაგარი მანქანა რა უნდა შემოგვეთავაზებინა 200,000. მე უბრალოდ ვერ ხვდები. აქ ყველაფერი, რასაც უყურებთ, არის ხელით გაკეთებული. ეს ყველაფერი საქართველოში გაკეთებული და ყველაფერი არის რკინის. არ გეგონოთ, რაღაცა მორეული არის შპაკლი და შპაკლისგან არის გამოყვანილი ან ქაფი და ყველაფერი არის რკინით. ეს სამუშაოები, სათუნქე სამუშაოები არის ყველაფერი რკინით გაკეთებული და უფრო რაღაც გონია, რომ სერიულისკენ მიდის. თუმცა როდესაც ესეც ავტომობილს აკეთებ, ყველაფერი როდესაც გადაკეთებული და უნდა გაიაროს კანონმდებლობით ტესტი. ტესტი იგულისხმება, რომ ვარგისი არის ექსპლუატაციაშიო ჩაეშვას და ამ მანქანამ ყველაფერი ეგენი დააკმაყოფილა და უკვე როგორც ხედავთ, შეგვიძლია ქალაქში გადაადგილება, რა ძალიან კარგია. დისკებს მინდა 2-ოდე წუთი დავუთმო. ეს არის 22-იანი დისკები, 22-იანი უზარმაზარი დისკებია, რომელიც აი არ ვიცი, ისე მაგრად უხდება თან ფერში და მით უმეტეს დიზაინში, უფრო რაღაც ჰოტროდის სტილი არის ეს მანქანა, ეხა შორიდან რო უყურებ. უკანაც ხედავთ არკასთან როგორ ზის, შესულია შიგნით დისკი, ანუ ის ლამაზე ის მიწაზე რო არის დაწეული, ყოველთვის ეფექტურია და სხვათა შორის უკანა კრილო არის წინა ორი კრილოსგან აწყობილი, ანუ წარმოიდგინეთ რა დიზაინი იყო, რომ ერთ კრილოზე დაიხარჯა ორი კრილო და ხედავთ როგორი ეფექტურია, გეგონება ქარხნოთაც ესეთი იყო. ყველაფერი, აი ეს დეტალები, ეს ფარები, აი ხა რომელსაც ხედავთ, ეს ფარებიც არის დიზაინის, პატრონის დიზაინის წარმოსახვით გაკეთებული და მე მგონი ძალიან ლამაზია და უხდება. ასევე სათავსოები ორივე მხარეს აქვს, ეგეც ძალიან ლამაზად არის და მთლიანობაში უხდება. აქ მოყვება მთლიანი ეს სიგრძეზე, კარნიზი ცალკეა ქვევიდან დამატებული სილამაზისთვის და რა თქმა უნდა ეს ფეხის დასადები სადაც არის, რომლიდანაც ორივე მხარეს არის გამოყოფილი მაყუჩები, რომ ჩვენ ამ 8 ცილინდრიანის გუგუნს მოусმინოთ. ამ მანქანით რომ დადიხარ, აი მაგაზე მეტი სიამოვნება არ არის, ეს მანქანა რომ ხმას გამოსცს, აი მაგ ხმას რომ უსმენ, ხვდები რომ რაღაც განსხვავებულში ზიხარ. არ მინდა გამოგჩეს კარი, ქარხულ ზილს, ანუ იმ ჩვენ სატვირთო რაღაც სპეცტექნიკის ზილს აქვს ეს კარი გადაკეთებული. უფრო სწორად ამ შემთხვევაში არის გადაკეთებული, იმიტომ რომ ბოლო მხარე, აი ეს ადგილი, ქარხულ შეზნის შიგნით. დიზაინიდან გამომდინარე, გაკეთდა სწორი, იმიტომ რომ ესე უფრო უხდება. ბევრი ექსპერიმენტები ტარდებოდა ამ მანქანაზე, ბევრი ნახაზები იყო, ბევრი
რაღაც ვარიანტები იქნებოდა დარწმუნებული ვარ როგორ უნდა ყოფილიყო და საუკეთესო ვარიანტზე შეჯერდა პატრონი და ზუსტად ისე გააკეთეს. წინა ფარების სტილში რა თქმა უნდა იგივეა რაც ქართული, მაგრამ ეს უკვე თანამედროვეა, თანამედროვე განათებით არის და რავი, თანამედროვე განათებაში იგულისხმება რუანტებს, შუქსოც რაღაც დაინახო და ლამაზი იყოს და ახალი იყოს. ეგეც ძალიან უხდება. წარმოგიდგენიათ რა დრო დაიხარჯა ამ მანქანაზე? აი, პროსტო წარმოგიდგენიათ საქართველოში აი ამ მანქანაზე რა დრო დაიხარჯა? 3 წელი კეთდებოდა ეს მანქანა. აი, როგორ უნდა გინდოდეს ეს მანქანა, რომ ეს 3 წელი აკეთეთ? ძალიან მაგარია და ჩემთან ძალიან დიდი პატივისცემა და რესპექტი, იმიტომ რომ მე რო წარმომიდგენია ესეთი პროექტი, აი პირდაპირ ვიზახე საჩემოთ არ არის. ვაგრძელებთ, აქ არ მთავრდება ვიზუალზე საუბარი. წინა საქარე მინა, ანუ ჩვენი ლაბავოი არის ორიგინალი ზილის, აქ არაფერი არის გადაკეთებული და ჩამოსხმული. წინა მხარე როგორც უკვე ვახსენე, ყველაფერი არის თავისი. ეს შუქებიც არის ჩამოტანილი ნაშოვნი, სათითაოდ ეძებდნენ და ეგ ყველაფერიც ორიგინალია დატოვებული. აქაც აქვს აგერ თავისი. ყველაფერი კეთდებოდა ხელით, აი ეს ყველაფერი არის, რასაც უყურთ ხელით გაკეთებული. ეს ლისტები სპეციალურად გამოჭრილი, შერჩეული, სხვათა შორის ბევრს შეეძლო გაეკეთებინა. ეს ბოლტები რო დაემალა, ანუ უბრალოდ ჩიგნა შემოეკერებოდა და იქნებოდა ისე, მაგრამ ჩემი აზრით აი ამ ბოლტების აქ არ ყოფნა, რავი, წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ეს უხდება და რაღაც განსხვავებულობას ხას უსვამს. მე ძალიან მოწონს. მე ყოველ შემთხვევაში რო ვაკეთებ და მეც ესე გავაკეთებ, გარედან უფრო ლამაზია, ვიდრე ეს პირდაპირ მივაკარეთ რაღაცა სწორი ლისტი და მორჩა. უკანა მხარესაც საინტერესოა, ეს კუთხეები ხედავთ, ხო, ეს არის ყველაფერი დიზაინით, ანუ დიზაინში გულისხმობ პატრონის ხედვით გაკეთებული. ეს არ არის ქარხნული, რა თქმა უნდა. და ეს ბამპერი. ყველა საინტერესო არის ეს ბამპერი. ეს ბამპერი არის G-კლასიდან აღებული უკანა ბამპერი და გადაკეთებული. ეს გადაჭრილებია და ამ მანქანაზეა მორგებული. ეს ლოგოები, ლოგო არ მინდა გამოგჩეთ. გიორგი მარგიანი, პატრონი ამ მანქანის, ამ მანქანის დიზაინერი და ამწყობი, თავის ახლობლებთან და მეგობრებთან ერთად მუშაობდა ამ მანქანაზე და ნუ ერთად ამ ხალხმა, ამ გუნდმა შექმნა ესეთი უნიკალური მანქანა, რომელიც აინტერესებს ყველას. ეხლა მე მინდა განახოთ ამისი საბარგული. ანუ პიკაპი. პიკაპში რა ხდება? აქ უბრალოდ ფიცარი არ დევს პიკაპში და შენ შეყარე რაღაცა ქაკი დატვირთი. აქაც ძალიან დიდი დროა წასული და ძალიან ბევრი რაღაც არის გადაკეთებული. მოდი ერთად ვნახოთ თუ რა ხდება ჩვენ საბარგულში. საინტერესოა, ხო? უკვე. ამას არ ელოდებოდით ალბათ. ესე იგი, აქ არის გაკეთებული სავარძლები. ოღონდ უბრალოდ სავარძლები არ არის, ეს არის მოსასვენებელი, შეგიძლიათ დაარქვათ ადგილი, შეგიძლიათ დაარქვათ გასართობი ადგილი, შეგიძლიათ დაარქვათ არ ვიცი რა შეგიძლიათ დაარქვათ. ეხა მე განახეთ თუ უკან რა ხდება და თქვენთან გადაწყვეტეთ რამდენად მაგარი არის ეს საბარგული. სადმე აჩერებ კარგამინში? აა, ზღვაზე ხარ, მთაში ხარ, მეგობართან ხარ, თუ ძმაკაცებთან ერთად ხარ, თუ მეგობარ გოგონასთან ერთად ხარ? არა, აქ მნიშვნელობა. აი ეს ორი ჰილაკის დაჭერით ეს სკამები გადმოვა. მარტო სკამებში არ არის აქ მთელი კოზირი. გაქვს ინტეგრირებული დინამიკები აქ, რომელსაც მართავ. შეგიძლია smartphone-ი ქონდეთ, Android-ი, ნებისმიერი რაღაც gadget-ი, შეგიძლია ინტერნეტში შეხვიდე და დაუკავშირო და პირდაპირ შენი gadget-ით მართავ მუსიკას და არჩევ და სადღაც კაბინაში, კუზაოში შესვლა არ გიწევს იქ, რომ სიმღერა გადართო. უკანასკამები საინტერესო და გაინტერესებთ ალბათ. ესეც არის ნავიგატორის მესამე რიგის კამები აღებული, რა თქმა უნდა გადაკერილი. გადაკერილს გულისხმობ, რომ ეს ტყავი და ეს ფერები, უზორები, რასაც ხედავთ ამ მანქანაში, სპეციალურად შეიკერა, რომ ეს დიზაინი ქონოდა. მაგრამ არც მან დამთავრდება. ნუ სკამი გავიგეთ, მუსიკა გავიგეთ. სკამს და მუსიკას რა მოუხდება? მასივარი, საიდანაც შეგვიძლია ამოიღოთ ცივი ჰელი, რომ გავიგრილოთ ყელი. აი ესე ჩავდებთ აქ და ვისიამოვნებ. მაგრამ არც აქ არ მთავრდება. აქ შეიძლება მასივარი ქონდეს, მაგრამ მეორე მხარეს რა არის? მეორე მხარეს არის ბარი, რასაც გაცილება არ ჭირდება. უბრალოდ შეგიძლია სასმელები ჩაალაგო და ელაგოს იქ. Ну, კიდე რა შეიძლება დავამატო? აქაც გაკეთებული ეს, რა თქმა უნდა, მაგი და არის. წარმოგიდგენიათ, აი ესეთი მანქანა რო ყავთ, ესეთი მანქანა რო ყავთ და აი კარგი ამინდი რო გემთხოვოთ, აი ზაფხული რო არის.
რა სიამოვნება შეიძლება მიიღო შენ მეგობრებთან ერთად? აი სადაც გინდა იქ რომ მიდიხარ, მაგარი ხმა რო გაქვს. ერთადერთი რო არის ჩვენ ქვეყანაში და არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, მსოფლიო მასშტაბით ძალიან ცოტა პროექტებია და სხვები აქცევენ ხოლმე ყურადღებას პროექტებში, აი მაგალითად მინახავს ზრავი რო შეცვალეს, მაგრამ ისევ ზილია. უბრალოდ ზილის ფორმა აიღეს და ძირს დააგდეს ან სხვა მანქანაზე გადაადეს, მაგრამ ნუ რო შეხედა მაინც ზილია. აქ ზილს იმიტომ ვიძახიო, ზილისგან და ნავიგატორისგან არის ეს ავტომობილის შექმნა, რომელსაც ჰქვია გიორგი მარგიანი. ერთი სული მაქვს ახლა აუდგე და წავიდე, მაგრამ ვინაიდან საბარგულზე ვისაუბრე, მოდი აქვე გავიაროთ სალონს. ჩავიხედე სალონში. სალონს არის ნავიგატორის. ეს არის ნავიგატორი, რომელიც გამოდიოდა 4-ში, 5-ში, 6-ში და მაქსოვანების ნავიგატორი არის. რა თქმა უნდა, გადაკეთებულია, იმიტომ რომ ნავიგატორს უფრო განიერი ტორპედო აქვს, ეს ცოტაზე შემოჭრილია, რომ ამ კაბინაში, ამ კუზაოში კარგად დაეტიოს. ძალიან ეფექტურია, ლამაზია და ისია გაკეთებული, რომ გეგონება, რომ ქარხულად ესეთი გამოდიოდაო. აი ყველაფერი ზაზორებშიც კი, ეს ავარძლები, ეს ტორპედო, ეს ბარი, საჭე, ისია ჩასმულიო, აი მართლა ვერ მიხვდები, რომ გადაკეთებულია. ყველას გონია, რომ რაღაც ამერიკული მანქანა, რომელიც ესეთი გამოდიოდა და უბრალოდ ძველი წოვანების არის და ვიღაცა რაღაც გადაღება და მორჩა. მაგრამ როიცოდნენ და რო ხვდებიან რა ავტომობილიც არის, ოდნა მაინც ვინ სერგო მანქანებში, ეგრევე აი როგორ გითხრათ რა, აი რავი. ხვდებიან. აი ეს აზორები, ეს ტყავი გადაკული. ყველა შორს რატომ მივდივართ? აი ეს ტროჩკებიც კი ისე მიყვება, რომ აი ქარხნულებში აღარა, ქარხნულებში მიდის ხოლმე, ესე აქ აკენია ისე, რომ მართლა აი ქარხნული მგონია. აქაც ამთავრდება ყველაფერი. მინდა ყურადღება მიაქციოთ თავის მისაყუდებელს, აი პადგალოვნიც რო ეძახთ, აი თავი დავასწროთ. ესეც კი განსხვავებული აქვს. იმდანაც ლამაზად არის გაკეთებული. სკამისგან არის მოშორებული, ანუ სკამზე არ არის ინტეგრირებული. კუზაოზია თავისი სამაგრი და იმ სამაგრზეა გაკეთებული ბალიში, რომელსაც ჩვენ თავს ვადებთ. მანდაც ამთავრდება, გვაქვს სათავსო. აქ უზარმაზარი სათავსო გვაქვს. ღილაკები, რა თქმა უნდა, ავტომატური გადაცემათა კოლოფი, ესეც რა თქმა უნდა არის ნავიგატორის და მონიტორი მინდა დანახოთ. ეს არის Android მონიტორი. აი ესეთი მონიტორი ინატროს მართლა ახალმა მანქანებმა. ახალ მანქანებში უარესი მონიტორები დიდს ხომ, ანუ უარაში გულისხმობ იმას, რომ ამ მანქანაში ეს მონიტორი არის, აი როგორ გითხრათ, ქარხნული მგონია. დიდი მონიტორია, რომელსაც უკუცვის ხედვის კამერა აქვს. ეხლა განახევთ. უზარმაზარი, რამდენი ინჩიანია არ ვიცი, მაგრამ საკმაოდ დიდია. ამას დიდი აქ არ ჩაეტევა და პატარა არ მოუხდებოდა. ამიტომ ესეც იდეალურად არის და ამაშიც ხუთიანი კი არა და რა სისტემითაც არ უნდა შევაფასოთ მაქსიმალურს უწევ ყველაფერს. რა თქმა უნდა, რეტრო სტილში დატოვებული ბერკეტები, ანუ რუჩკები, რომელთაც იღება ჩვენი კარი და ეს აბივკები, ჩიხოლი ანუ კარის, რომელიც არის ულამაზესი, ძალიან უხდება და პირდაპირ ვიძახი კარგი შესრულებულია. ნოხებს მინდა პატარა აქცენტი გავაკეთო, თქვენაბოთ შეამჩნიეთ ეს ნოხები. ესეთივე ნოხები გვაქვს ჩვენ ავტომობილებში და როგორც ხედავთ, საუკეთესო მანქანებში საუკეთესო ნოხებია. არ მინდა გამოგჩეთ ჭერის, ახე ულამაზად რეტრო სტილში განათება სალონის. შავი ჭერი, რა თქმა უნდა, ხა ესეთ მანქანაში ხა თეთრ ჭერს არავინ არ დააყენებდა. შავი ჭერი, ყველაფერი შავი, შავში გვაქვს, ავტომობილი არის ლურჯი და ეს ყველაფერი ამ ფერების შერწყმას ძალიან მომწონს. Ну, საჭე, ხვდებით, რომ ქარხნული ლინკონ ნავიგატორის საჭეა, რომელსაც ახალი ლოგო აქვს გიორგი მარგიანის. სპეციალურად შეიქმნა ამ მანქანისთვის ეს ლოგო. მე მგონი დროა უკვე დავიძრათ, ის შეგრძნებები მოგანიჭოთ. გითხრათ თუ როგორი სატარებელია ეს ავტომობილი. და რო გაუჩერდებით, ზრავსაც ჩავხედოთ. წავედით გიო. ერთი სიამოვნება ამ მანქანის ტარება.
რეკორდებს ამოვედით, ეხლა უკვე შეგვიძლია ტექნიკურ მხარეზე გადავიდეთ, ნახოთ რა დევს ამ ავტომობილის კაპოტში, თავისი ორიგინალი ნავიგატორის ძრავა, 5-4 8-ცილინდრიანი ნაღდი კუნთები ამერიკული, რომელსაც აქვს 500-მდე ნიუტონ-მეტრი და 300 ცხენის ძალა. ეს საკმარისია იმისთვის, რომ ეს ლამაზი მანქანა ატაროს ისე როგორც საჭიროა. ავტომობილის წონაც ვიკითხე, აუწონიათ, საკმაოდ ისეთი მამაკაცური ციფრებია, 2 ტონა და 700 კილოგრამი. ძმია, ჩატე ნამდვილად არ არის, ამიტომ ესეთი ძრავა ნაღდად ჭირდება ამ მანქანას. 4-ვე წამყვანია, ასევე არის ავტომატიკური გადაცემათა კოლოფი უყენია 4-სიჩქარიანი. რაც ნავიგატორს მოყვება, ყველაფერი ტექნიკური მხარე არის. ნავიგატორ თავისი უზარმაზარი რადიატორები, თავისი ძრავაც, თავისი ჰაერის ფილტრი და ყველაფერი. მარტო სიარული არ არის. რას გვაძლევს კიდე ეს ძრავა? ეს ძრავა გვაძლევს თავის 8-ცილინდრიან ბრუტალურ ხმას, აი მამაკაცურ ხმას, რომელიც ჩვენ გვიყვარს სპორტულ ავტომობილებში. ამ მანქანასაც ძალიან უხდება ეს ყველაფერი და ეხლა ხვდები დღეს რო ვიარი ამ მანქანით, ეხლა მივხვდი რატო უყვართ ამერიკელებს ეს პიკაპები და ეს 800 ცხენი და ეს გუგუნი. ვერ ხვდებოდი რომ პიკაპი რატო უნდა გააძლიერო და რატო უნდა იმოძრაო მაგით საერთოდ. დანიშნულებიდან რატო უნდა გადაუხვიო და რატო უნდა გაალამაზო. ეხლა ხვდები, იმიტომ რომ განსხვავებული სიამოვნე მომანიჭა. მოდი ეხლა გადავქოქავ. მოუსმინოთ თუ როგორ ხმას გამოსცემს ჩვენი მონსტრი. ორივე მხარეს არის ორ-ორი თავი მაყუჩი გამოყოფილი. სიარულითაც კარგად დადის, რო გითხათო ძალიან ჩქარი და რაღაც არა მოგატყუებს, მაგრამ ნორმალურად დადის. როგორც უნდა იაროს და როგორც წარმომიდგენია, ისე დადიოდა ნამდვილად. დაკიდების სისტემას, რა თქმა უნდა, თავისი ნავიგატორის ქარხნულია, ჯერჯერობით ყველაფერი ქარხნულია. მაინც ტესტის რეჟიმშია, იმიტომ რომ რაიმე თუ არ მოეწონება პატრონს, ან რაიმე სკორექტირება თუ დაჭირდება, მაგას ყველაფერს გააკეთებს. ეს არის ახალი დამთავრებული ეს მანქანა, ეს არ არის რაღაც წლები ფარეხში ნადგომი, ახალი დამთავრებულია და დაგვდეს პატივი და გვათხოვეს ჩვენი საიუბილო ვიდეოსთვის. და მე მგონი ძალიან მაგარი უნდა გამოსულიყო და თქვენთვის ძალიან საინტერესო უნდა ყოფილიყო. რა შემიძლია კიდე ვთქვა? ტექნიკურად ახლა ბევრ რაღაცებს არ ჩამოგითვლით, უკვე როგორც ვახსენე, ეს არის ნავიგატორი, გარედან არის ზილი, მაგრამ ნავიგატორი და ზილი შერწყმა არის და პლუს ბევრი დეტალია შეცვლილი. მე მინდა ახლა სალონში ჩავждდეთ, დავქოქოთ და გავიაროთ ერთად და მაინც მოგიყვეთ მანევრთან დაკავშირებით, როგორ დადის, როგორ მანევრებადია, როგორ ემოციებს გადმოგვცემს და ზოგადად რას წარმოადგენს ეს ავტომობილი. წამოგიო. ის უკვე სალონიდან გესაუბრებით. რასაც ამბობდი, სხვა შეგზნება ამერთი, კაბინა შეიძლება ან კამერას დიდი ჩანდეს, მაგრამ არც თუ ისეთი დიდი სივრცე არ არის, ან ძალიან ახლოს ვარ საჭესთან. მოხრილი, აი გამზადებული ვარ იმისთვის, რომ რაღაცა ბოროტება გავაკეთო ამ მანქანას. ეს ხმას რო ემატება ამ ყველაფერს, აი მართლა ისეთი გამოცდილება მივიღე ამ მანქანას ერთად, რომ არის ესეთი გამოცდილება არ მქონია. ძორ ძალიან საინტერესო, ძალიან განსხვავებული მანქანა. ამას უნდა ხაზი გაეცვა. მოდი ახლა მოგიყვებით, თუ როგორი შეგრძნება აქვს ამ მანქანას დარების დროს. რა თქმა უნდა, ჯიპის ბაზაზე არის, ანუ SUV-ის ბაზაზე ატყობილი და არ დაგიმალავთ, ჯიპს უფრო გავს ვიდრე რაღაც სპორტულ ავტომობილს. შეიძლება დაბალი იყოს, შეიძლება განიერი იყოს, როგორც არის ეს მანქანა.
გრძელიც არის, თუმცა ტარებით მაინც ჯიპის შექმნას მიტოვებს. ანუ სპორტული SUV რაც არის, აი მაგის შექმნას მიტოვებს. როგორ ცოტა ძველი, თანამედროვე ჯიპები რაც გამოუშვეს, იმას სპორტული მანქანიდან ვეღარ განასხვავებ. ამ შემთხვევაში არა, ეს არის ნამდვილი პიკაპი, რომელიც არის მიწაზე გასვლაშილი, ოდნავ იხრება, რაც საკმაოდ ისეთი ნორმალურია ჯიპის, იმიტომ რომ სხვა მოლოდინი არც მქონდა სიმართლე რომ ვთქვა. ზონაშიც უკვე ზონა აღვნიშნე საკმაოდ ძიმია. მანდაც არაფერი არ გამკურვებია, იმიტომ რომ თავიდან ზილი რაც არის ქართული, ის უფრო ძიმია. სიარულით გაბარიტებს უნდა მიეჩვიო, იმიტომ რომ გინდა არ გინდა რაღაც სხვანაირი ფორმები აქვს, თუნდაც კაპოტს, ეს კაპოტს რო ვიხურებთ, ხა წირო ვიხურებთ, ხო? გონია რომ აქ თავდება მანქანა. რეალურად ოდნავ რამოდენიმე სანტიმეტრს ეს თავს გაწევ და ხვდები რომ მანქანა ძალიან განიერია, იმიტომ კრილოც ცალკე გამოდის ამ კაპოტიდან. ეგეც მისაჩვევი ამბავია, უნდა მიეჩვიო და ზუსტად ეგ ყველაფერი ქმნის იმ შეგრძნებას, რომ სხვა მანქანაში ვძრო, უცხო მანქანაში ვძრო. ის ოტროდები, რომელიც უკვე აღნიშნე ამერიკაში რაც მოწონდა, რაც უყვარდა, ჩვენ რაც გვაინტერესებს ხოლმე, იმიტომ საქართველოში ეგეთი მანქანები არ გვხვდება. გონია რომ იმის შეგრძნებას მანიჭებს ეს მანქანა და სავარაუდოდ ეგრეც არის. ძალიან დიდი ინტერესია გამანქანას უკვე საზოგადოებაში, სადაც გავჩერდეთ, აი სადაც გავჩერდეთ, მანქანები ჩერდებოდნენ და გვეკითხებოდნენ რა მანქანა, რამდენი აქვს სიჩქარე, ძრავარა აქვს, რა კუბატურა, 4-ვე წამყვანია უკანა თუ ასე შემდეგ. აი კითხვები არ ჩერდება. კიდე ალბათ კითხვა უჩდება ბერს, აქვე გეტყვით, რამდესაც არ ვიცი, რამდესაც ჩაასხავ იმდეს დაწოს. სხვა მანქანა, ესეთი მანქანა გამოსულა და შესაბამისად ამის წლას ახლა კატალოგში ვერ ამოვიკითხა. ვერ კითხავდა დაზეპირებული ტექსტებით. ვერ წავდგები თქვენ წინაშე. ვინაიდან დაგმარცხებული ვართ, მუხრუჭებსაც ვახსენებ. კარგად ჩერდება, კარგად მუხრუჭდება ყველაფერი. ორმუზის გვაქვს, რაც თავარია და არ გვეშინია. სალონზე კიდე ერთი სიტყვით მინდა თქვა, რომ აქტოვანი გუნდაში, არა მარტო ექსტერიერით, არამედ ინტერიერით, იმიტომ რომ რაც არ უნდა ლამაზი იყოს გარეთან, სალონში რომ ყველაფერი მოწესრიგებულია და ყველაფერი მუშაობს და ელექტრო შუშები რო გაგზილზე. Ну, არის. მართალია პიკაპით ვართ, მაგრამ ფერმაში არ მოვსულავთ, უბრალოდ ძიდან გადავედით. პროექტი როგორც პროექტი უწერ 100 ქულას. შეიძლება კონდეს დრო და არ კონდეს საშუალება. შეიძლება კონდეს საშუალება, ფინანსები და არ კონდეს დრო. შეიძლება ყველაფერი ერთად კონდეს, მაგრამ გემოვნება არ კონდეს. ამ შემთხვევაში დროც არ არის დაზოგილი, არც ფინანსები არ დაუზოგავს არავის და რა თქმა უნდა არც ფანტაზია. ზუსტად ამ ყველაფრის შედეგია, რომ ეს რუსული ავტომობილი და ამერიკული ავტომობილის გაერთიანება მოხდა საქართველოში და უმაგრესი მანქანა შეიქმნა. შეგახსენეთ, რომ დღევანდელი უხეში ტესტ დრაივის გენერალური წარმდგენი იყო აჭარაბეთი და იმიტომაც იყო განსხვავებული ვიდეო. კიდევ ერთხელ შეგახსენეთ, let's move now. ეს არის აპლიკაცია, რომელსაც ჩვენ თამაშობთ და ვიყენებთ. შეგიძლიათ გადმოწეროთ, ლინკი აღწერაშია. გამოიყენეთ ჩვენი პრომო კოდი უხეში, გავერთიანდეთ და დიდი გუნდი ვიქნებით და დიდი ძალა. და ძალიან დავივიწყეთ ჩვენი საიტი utd.gr, სადაც იყიდება ჩვენი მერჩი, ანუ მაისურები, კაპიშონები, ასევე ზეთები და ჩვენი ერთგული ჯოები, რომ მანქანაში კარგი სუნი ქონდეს. მე ვარ გიორგი სარიშვილი, თქვენ უყურებთ უხეში ტესტ დრაივს გიორგი მარგიანზე.